Când mërtavar për të lepise. Efti, efti mi. Mëzat hart, gradusis atë e vistuis. Am ringze, sulmale, hanëzari ga qteba. Imi të mërëm me vinkhmop. El Guja! Pici! Gogia! El Guja, Pici, Gogia, me gobrebo! Pici! Ari sulocit lis! Gibri samos da 5 kilogram kategoriashi! Asot 5 santimetri simahle! Kamas ringze, masak ara erti sanaha obrivi bzola chatarebuli. Kamas Grand Prix finalisti. El Guja, Piti Gogia megobrebo. El Guja da upiri smirdeba. Kamas veterans. Kamas mami konstrogorci stavista osezahis. Kote. Zombi! Kadua! Treni zombi! Aris sulocit lis! Kamas ringze! Ez ukoe metzkrem zola aromil tatatare! Arda inano tamiz gulistis aplodismentevi! Johnny Zombie, Aris Asot, Khmos Daotchi, Nilo Kategoria. Rogoshku, Kamas Ringzemas, Ukuya Grua Bzola, Chatare Bulli. Amro Bzola Dad, Ori, Sakamos Bzola Taris Snobili. Zombies Recordia, Otchi, Otze, Danoli. Zombie, Kote, Kadua! Gauzo gaul nevjoli gamashia egreu Roberto Merab Lucasian Merab Lucasian Amtania ori magram nu koti amtania 65 kiloshi da kote rogorchu ti gaiera kempe jarjistan da rogorchu dakhis tavis formaze ro da umagres formashia ekha am dros da velodebi kotesgan kai chkhus magram ar mogatqvebt me bidis me ki mogitsodebt rom gakhsnat ragnari da datqbet chemtan ertat am shesanishnavis sagam sheileba gamavart picho da iqeba brzola asstauli brzola aris da daiqo daiqo sul moukmela daba unakhot bidzi zedmeta da ai zedmeta energiulia da karga demushaveba kote jebebit marjona marjona kaiye ai jan maga imena maga Zombies agre marti va dver katekhaver megobrebo. Kargi gasla bizis gan megobrebo. Imera kargat gznobs rings da distantsias kargat gavida. Kote shetevidan ise marche shesanishnau. Ise marchena hu. Khedavs tavis shesadzeba. O, vitli. Igrzno, igrzno kote mes dartkhna. Ჯან სერიოზულ ფორმაშია ბიძი. კი, ფიზიკურადაც ეთყობა და ბრძოლაში ისევ გასვლა. დისტანციას გძნობს ძალიან კარგად და თავის შესაძლებლობას იყენებს. ახლა კლინჩი ამ ფით მუშაობს. კლინჩი მე მაინც გოგია მგონი, უთო MMA-ის ბაზა აქვს ბიძის და კი ბატონო, კი ბატონო. ჩვენ დაჯერებულები ვართ კლინჩში. ვიწევთ ის ჩვენ მომეწარა ჩვენ. კი, აბა. ისე და ო ო ძაძგიერი ბარა ზომბი მაი ზომბია მეგობრებო ძალიან არ ჩერდება აი ძალიან მომწონს ეჭვი მართლა აი უკვე ესე პატარა დროში ძალიან ბევრი სანახაობა გამო ო ჩვენ ვახსენეთ ზომბის გამძლეობა და დღეს როგორი ბოლდი დაიტესტება ბიძი იცილებს დარტყმას და მარჯვენა ორჰენდით კარგად დაიცაბა აერი მაგრამ მეტი აპლოდისმენტები ბიჭებს გაკო ბექფისტის ხელობა ცია და ეხა უნდა შეხვდეს წესი კოტე ძალიან პირდაპირ მიდის და ეგ მგონი მაგის დიდი პრობლემაა ეს ის ხლიმას დის ზომბს ძალიან მაგარ ფორმაში არის ორივე მიუხედავად იმისა რომ აო აი ზომბის გძელი ხელები მაინც დაუისა შვება გადატელი ჩეს ეგრევე ძეფი
Biti, oh, ძალიან კაი გადახრაი. პირველი რაუნდი აპლოდისმენტების კუხელი. სწორი რაუნდი იყო ნამდვილად. Ai ha unaco secundantir archeveps petsems nishnovania qovoltis meore raundi ai zhan zainteresoa pirlo raundchi gasagebia ukve rats mokhta da ai ha secundantebis mititebebi archevebi da bichebis tviton azze mosvo ukve chubisas ra rogor gadakharsho am informatsiis da nakhot iqeba meore raundi aba ra sheitsleba ra gadzelda secundantebis movaloba zam dzime ari da zhan nishnelovani ari sheleba secundantma Raperi იწლება მე მგონი ჯერჯერობი. ძალიან კარგი, ძალიან კარგი გასვლები ბიძისგან. ისევ აფერკაში, კორპუსში. აი ეგ რომ მოხვედრო და მგონი ნოკდაუნი იქნებოდა ძალიან სერიოზული. ო, ისევ ოვერჰენდი. უფრო აუწიეს არა ტემპს, ჩემი აზრით უფრო მოძრავები გახდნენ და უფრო შემტევები ესე რა თქვა. ზომბის შესატევი აქვს ძნობს ამას. თუმცა ბიძი არა ცლი შეტევა. საუკეთესო თავდაცვა შეტევაა როგორც თქვიან. ლინჩიდან ბოგი ამუშავებს მოცასში აქტიურად, თუმცა აი გაშვა. ბუძი გოგია. ბუძი ხო. ბიძი ძალიან, ძალიან პერსპექტული მოჩუბარია გამაში და არა მარტო გამაში, MMA-ში ძალიან კაი წარმატებული ბიჭი არის. და ყველაფერი წინ აქვს სულ რაღაც 20 წლისაა ბიძი. ძალიან მომზადებული დატყვა იყო ეს. დაინახა, რა თქმა უნდა, ბიძი დაიცვა. კარგად ძლო. ო, ძაში. ისევ აფრიკაც ამზადებს ბიძი. დონეები ცვალოს ზოგურა. დაიჭირა. დაიჭირა, ხეხა ბიძი ზომბი. ზომბი კლინჩი შეკრა, თუმცა ისეთი დარტყმა გაატარა. ხარი, ხარი. ახლა მოცალში მუშაობს აქტიურად. დარაბ სეკუნდატი, სეკუნდატიცა დარაბ ოჩხუბარის კობე. ყველაფერში კი ხარ ძმაივე რა. ო, ანუ ბოდიში მეგობრებო, მაინც რა თქმა უნდა, პირველი ჯახი რა ბიჯის ბალენში კო, მაპატიეთ. აფერკათები გაუშვა ახლა. ცოტა დაიწია ტემპი, მაგრამ მაინც მძიმე დარტყმების მოლოდინში არიან ბიჭები. 10 წამი რაუნდის ბოლომდე. აბა რა ხდება? არა. ერთი აფეთქებაც არა, აბრაუნს მე მგონი ჩაამთავრებ. კი, ბიძი მარ უნდა გარისკოს, იმიტომ რომ ბიძის მიყავს ეს ბრძოლა. უფრო კოტე უნდა გააკეთოს. კი. შესატევია, აუცილებლად მოსაგებია. ერთი ნოკდაუნი რომ მოხდეს მესამე რაუნდში, შეიძლება ნოკდაუნი საკმარისი იყოს, რომ გათანაბრდეს ვითარება, მეგობრებო. მაგრამ ეყოფა მაგის მომზადება ქონდა უკვე. ზომბისგან ყველაფერი მოსალოდნელია. რავი, ნუ პრეს კონფერენციაზე ვაპარაკე და იმედი მაქვს მარტო, რომ მესამე და მეოთხე რაუნდი თუ იყო, რომ ესე გაგრძელდეს რა, ასე რომ ვთქვა. კი, კი. ასე ბრძოლას 4-საც, 5-საც და 12 რაუნდსაც უყურებდი დიდი სიამოვნებით. ტექნიკური ხასიათიც არის მაგ ბრძოლაში. ცოტა კლინჩი არის, კი, ყველაფერია რა, ანუ ამ ჩხუბით იმენას სიამოვნებ რაზეც კი. და ვაფშე რა ჩხუბები იყო ყოველთვის სიამოვნე ერთის გარდა, სამწუხაროდ სადაც გაჩერდა. კაი შეტევა, კაი, კაი. ბიძი არაგდებს, ბიძი არაგდებს და ბიძი აგძელებს. Балонде бизи балонде абара Луите ძალიან მაგ კონდიციებშია კი კი ბიჯი ფორმაშია და ფოტოს რაღაცა ფორმის ვერ შევატა აქსი სხლი ცხვირიდან ამ დროს ჩერდება ბძოლა ეგ ძალიან მოდალური სიტუაცია არის გამაში ასე რომ დიდად ყურადღება ხარ ნუ იწუნწებთ ბიჭები თავსარი ნანებენ, თქვენ ხელები კენანებათ! ნახოთ! აყურებელი!
Zombi! Aparai zombi și e gasorul, e vera, bomb! Cazarul a ieșit bomb de mine. Ochiar, bizis ai echa martla momțos magistili, adrevi zahtura magistili ar momțos de echa, ce ne-am stat. Dacă ai mușat, elit, cogia, corpul și mușat, baza, magari, da, zoga, da, draci, da, set, mă hola peri magistul, nu am mușat, vari momțos. Ai o logică, da, sa s-o ia, da, mi-au să zola, mi-am goni, uca, clinci. Ke kula da kles zombies ide are are e guqe maxim nu u khob are are yari koniep ze gavlena sabolo shedegze es daklebuli kula jan momtons bizis ai dremandeli chubi bizis martla momtons da ai martla ai shemitsola tavis tavze zarmodgena adre tu vizaxtiro darbis da ar chubobs da ar uqos e khavizaxiro dadis gana darbis dadis shemits khubebdi bizis tan sportul interes bicho bizis nairtan vichubebdi tore piradat bizis tan me ver vichubebdi ertad varshob gasagebia gasagebi tore bizis nairtan ki didi siamonobit miqvars ro miuzdeb adami turchi utqos akva zombi chitan aktivura stop Morcha, morcha, bravo, biceps. Orives, orives respect, imitorom orivem zan karga dachita tavis tavi da. Dges ashkara bizi iqo uketesi. Ge, ge, ashkara zombis udidesi patevisema zombi zustad is gamzleoba guanaqa. Ris ris gamo tsambeuma maqurebelma sheiqvara, misi chubi da misi stili, khalo bizi. დაუნდობელ სისხლიან ამ სიტყვების არ შემწება ზომბი აპოკალიფსისში გამარჯვებულია ელგუჯა ბიცი გოგია დაიმსახურა ბუძი დაიმსახურა ბრავო მართლაც რომ დიდი მადლობა ბიჭებო სიტყვაც გითხარი ელგუჯ მოგესალმებით ყველას დიდ მადლობას გიხდით მობრძანებისთვის გულშემატკივრობისთვის და ძალიან მაგარი ბრძოლა იყო როგორც ვთქვით ხო რა თქმა უნდა დიდი მადლობა მინდა გადაუხადოთ ჩემს გუნდს ბათუმი ფაით აკადემიას მადლობას უხდი ხვიჩა ქორიძეს და ლაშა ბარამიძეს ასევე А чехва დიდი მადლობა მინდა გადაუხადო გიორგი გოჩოლაიშვილს და გიგა კუხალაშვილს, იმიტომ რომ ეს ადამიანები ნენ კიდევ უფრო მეტად ანვითარებენ მებრძოლებს რომ მიჩხუბოთ აქ. დიდი მადლობა ამისთვის ყველას. წარმატებები. წარმატებები შენ ბიძი, გილოცავ ამ გამარჯვებას და გისურვებ კიდევ ბევრ სხვას. კოტე. დიდი მადლობა ასეთ სანახაობრივი ბრძოლისთვის. ნახდათ იმსახურებს შენ ზედმეტ სახელს კიდევ ერთხელ დაგვიმტკიცე. კიდევ ერთხელ ძალიან მაგარი ბრძოლა გვაჩუქე, მაგრამ ასე ვთქვა, ცოტა და გაკლდა მოგებამდე. რა სიტყვი შენით? მაგისტერად წაგება არ მინდოდ. მაგრამ არა უშავს რა. ეგეთი ბრძოლა ვაჩვენე, ჯარჯი ნონაშვილის დამსახურება არის. ქარელში მაკაცა აქ დარბაზი MMA-ში და მან დვემზადებოდი და ვარჯიშობდი. აპლოდისმენტები მაგ ადამიანს და მაგის კლუბს და მაგის ბიჭებს, ვინც მამზადებდა დაახლოებით 12 13 დღემ ზადებოდი და ეგეც შედეგი დავდედა. კიდე იმის თქვა მინდა რომ ცოტა არ იყოს ჩემი გულშემატკივრების მიმართ მსხვენია უკვე მეორე წაგება. ზედიზედ. არა. დიდი დიდი პატივისცემა ზომბი შემგა. მოიცადეთ, მოიცადეთ. Ну ту ასეთი ბრძოლა სასირცხვილოა, რა სიტყვით? მე ზომბი გამატკმო დღეს ბრძოლი. მადლობა ზომბი. დაგ ბონუსზე წარმოთქვი პრეტენზია. მე მგონი ეს ბრძოლა ერთ-ერთი ისეთი ბრძოლა რომელიც ერთ-ერთი პრეტენდენტია საღამოს ბრძოლაზე. ამიტომ აპლოდისმენტების ჭერქა ქუხილით გავაცილოთ ჩვენი ბიჭები რინგიდან. ელგუჯა ბიძი გაგია. კოტე ზომბი ჭკადუა. მადლობა ბიჭებო.